და როგორც გითხარით ჩვენი პირველი სტუმარია გია მურგულია, მოგესალმებით საღამოშიდობისა. დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან გადაცემაში. თქვენი კომენტარი მაქვს აქ წერილობითი ფორმით და ამბობთ რომ ხარისხის მართვის ცენტრს მიმართეთ წინადადებით რომ შეფასდეს ამ დოკუმენტაციის პროკურატურაში გადაგზავნის მიზანშეწონილობა. რა არის ასეთი სერიოზული დარღვევები რომელიც თქვენ აღმოაჩინეთ ამ სკოლაში? Უნდა გითხრათ, რომ ეს დარღვევები აღმოაჩინეს ხარისხის მართვის ექსპერტებმა. ყოველი ასეთი სკოლის შემოწმების დროს ისინი მიდიან და სამი მთავარი მიმართულებით ამოწმებენ სკოლას. ეს არის ინფრასტრუქტურა, ეს არის კადრების საკითხი და ეს არის წმინდა პროგრამული საკითხი, როგორ ახორციელებს და რამდენად შესაბამისობაში არის სკოლის საქმიანობა ეროვნული სასწავლო გეგმის მოთხოვნებთან. ეხლა რაც ნახეთ აქ, სიმართლე გითხრათ, მე განმაცვიფრ ამან, იმიტომ რომ მართლაც არასდროს არც გამიგონია და არც მინახავს და არც შემთხვევა მქონია რომ მსგავს საკითხებზე გვემშელა. აი მოგახსენებთ მაგალითად რამდენიმე მომენტს. განსაკუთრებით პირველს მინდა ყურადღება მიაქციოთ. სამწუხაროდ მე არ ვიცოდი ესა და ყოველთვის მესმოდა საინტერესო და კარგი რეპუტაცია ამ სკოლის და გამიკვირდა ეს ამბავი. სამწუხაროდ თორმე ამ სკოლაში შესაძლებელი ყოფილა რომ ერთი დღის განმავლობაში აქ მოვიდეს რომელიღაცა უცხო ქვეყნის მოქალაქე, რომელმაც არ იცის ქართული ენა, სკოლამ შეიძლება ჩარიცხოს ეს მოსწავლე სკოლაში. იმავე დღეს შეუქმნას ინდივიდუალური სასწავლო გეგმა, რაც პრინციპულად შეუძლებელი ამბავია ერთ დღეში. ამავე დღეს შეიძლება ჩააბაროს 7-8 გამოცდა ქართულ ენაზე. ესეთი გამოცდები როგორც არის ქართული ენა და ლიტერატურა, ფიზიკა, ქიმია, ბიოლოგია და ასე შემდეგ. ყველაფერი შეიძლება ჩააბაროს ერთ დღეში. ასევე იმავე დღეს შეიძლება რომ აღიარება ხპოვოს ამან ყველაფერმა, შესაბამისი დოკუმენტი შეიქმნას და შესაძლებელია იმავე დღეს დაამთავროს სკოლა კი გავიდეს ამ სკოლიდან ეს მოსწავლე უკვე აღიარებული. ეს ყველაფერი შესაძლებელია, დავაკონკრეტებ კიდევ ერთხელ რას თქვით, ერთ დღეში? ეს ყველაფერი შესაძლებელია ერთ დღეში კი არა, ერთ დღეში იყო განხორციელებული, ესე დადასტურებული ფაქტები, იყო სხვა ფაქტებიც, როდესაც იგივე ქმედება არის განხორციელებული, ანუ ორ დღეში, ან ერთ კვირაში, ან ერთ თვეში. რა რაოდენობაზეა ლაპარაკი შეგიძლიათ? საკმაოდ ბევრ ადამიანზეა აქ ლაპარაკი, ექსპერტები ადასტურებენ დაახლოებით 87 ადამიანს თვითონ სკოლა ასახელებს 42-ს, კაცკა ერთიც რო იყოს ასეთი რამ სრულიად გაუგებარია და არის ფეხქვეშ გათელო პირდაპირ გეტყვით საქართველოს კანონმდებლობისა და იმ მოთხოვნების, რასაც ავტორიზაცია უხენებს სკოლას. ეს არის აბსოლუტურად გაუგებარი ამბავი და სრული უპასუხისმგებლობის ნათელი მკაფიო დადასტურებული გამოხატვა. რა პასუხი მიიღეთ ამაზე, როდესაც ეს შეკითხვა დასვით თქვენ? რისთვის შეიძლება სჭირდებოდეს ეს სკოლას? ეცით რა არის იმ კითხვებზე, რომლებიც ჩვენ დაუსვით სკოლის ხელმძღვანელობას და მათი ლომის წილი ეკუთვნოდა დირექტორს, ქალბატონ ნინო კავთიაშვილს, ჩვენ მივიღეთ ძალიან ბუნდოვანი, ძალიან ალოგიკური, ხშირ შემთხვევაში ცოტა დარცხვენილიც კი პასუხები და ბოლოს ქალბატონ ნინოსგან ისიც მოვისმინეთ, რომ ის ხანდახან ზოგჯერ, მოდი ასე ვთქვათ, იძულებული იყო ანგარიში გაეწია დამფუძნებელთა მოთხოვნებისა თუ სურვილებისათვის. ახლა დამფუძნებლების სურვილების გათვალისწინებას უფრო წინ ვერ დავაყენებ ჩვენ ვიდრე ქართულ კანონმდებლობას, ამიტომაც ავტორიზაციის საბჭომეს გადაწყვეტილება მიიღო, მაგრამ აქ მარტო ეს აღმაშფოთებელი დარღვევა არ ყოფილა. მაგალითად ენისში, რომელიც თქვენ იცით, ახო არის დაწესებულება, ორგანიზაცია, სადაც ფიქსირდება რამდენი მოსწავლე ამა თუ იმ სკოლაში, რამდენი მასწავლებელია და ასე შემდეგ, აი აქ არის რეგისტრირებული დემირელის სკოლის 361 მოსწავლე. რეალურად, როდესაც ექსპერტებმა გადაამოწმეს ჟურნალები და სია არის იქ ამ ჟურნალებში მოგახსენება ჩარიცხული მოსწავლების, იქ აღმოჩნდა 115 მოსწავლით მეტი, 416 მოსწავლე. თქვენთვის მომიდია ახლა ამ ფაქტის შეფასება. ანუ რაოდენობა მალავდნენ ასე გამოსულს. მნიშვნელოვნად არსებითად. ამ ეს ჩემთვის საინტერესოა, როდესაც აი თქვენ ამას ამბობთ, ბუნებრივია რომ ამ შეკითხვებს თქვენ იქაც სვამდით, ხო? მაინტერესებს მათგან პასუხი რა იყო, თუ კი ასეთი რამ ნამდვილად ხდებოდა, რატომ მაგალითად ასეთი სხვაობა 115 ადამიანი ახსენეთ? ეცით რა არის, მე ასეთი
მეკიბულ მოკიბული პასუხები არ მომესმენია დიდი ხანია. აბსოლუტურად არალოგიკური პასუხები იყო, პრაქტიკულად პასუხები არც ყოფილა იქა, იმიტომ რომ შეუძლებელია ახლა ასე დარღვევებზე მოიფიქრო და რაღაც ლოგიკური ახსნა განმარტება მოუძებნო ამ ამბავს. სხვათაშორის აქ ლაპარაკია კიდე რაზე, იცით რომ აქ რეგანაც ახსენეს აქა, რომ არის ქართულ ენოვანი სწავლება. თურქულ ენაზე სწავლების უფლება ამ სკოლას არ ჰქონდა. Საქმე ის არის, რომ მოდის ადამიანი, სწავლობს ქართულად. Თუ სწავლობს აქ საერთოდ და თუ ერთი დღის გარდა მეორე დღესაც რჩებოდა, ან შეიძლება ერთი თვე ან ორი თვე უნერთია ესა. Კითხეთ, რა ენაზე ასწავლიდი თქვენ? პასუხობენ ქართულად. კი, მაგრამ არ იცის ეს ქართული ამ მოსწავლემ და როგორ ასწავლიდით ქართულად? ვასწავლიდით ორ კვირაში ან ერთ თვეში ან ორ თვეში, ისე რომ მე ამ ადამიანს შეეძლო ესწავლა რუსთაველი, გურამიშვილი, ამას რო თავი დავანებო თქვა, ქიმია, ფიზიკა, ბიოლოგია, მათემატიკა ქართულად. იქ არის ტერმინები მოგეხსენებათ, იქ ამის ახსნა განმარტება მეზედმეტება კიდეც იმდენად აბსურდული რამ გახლავთ. გამწიფრებული ვიყავით ჩვენ კომისიის წევრები, საერთოდ არ ვიყავით სიმართლე გითხრათ გამწყობილი საიმისოთ, რომ სკოლა დაგვეხურა. ეს არ შეიძლება ჩვენი მიზანი იყოს. მაგრამ როდესაც ბოლო იმედი გადაგვეწურა, რომ რაღაცა ნათელ მკაფიო პასუხებს ახსნა განმარტებას მოგახსენებდა ეს ქალბატონი, რომელიც გახლავთ დირექტორი ამ სკოლისა, და ესეც როდესაც არ მოხდა, ჩვენ უბრალოდ სხვა შესაძლებლობა აღარ დაგვრჩა გარდა იმისა, რომ ავტორიზაციაზე ვარ იყო. აქ საინტერესოა ერთი რამ, თქვენ ახსენეთ, რომ პასუხი წამოვიდა ასეთი, რომ უბრალოდ ანგარიშს უწევდა დამფუძნებლის სურვილს, ხომ? ამ ეს სურვილები თუ იყო ახსნილი და რაიმე мотиваცია მათ შორის პოლიტიკური ხასიათის თუ იკვეთება აქ? იცით რა არის, ჩვენი კომისია არ არის მოწოდებული რომ პოლიტიკური კონიუნქტურა შეაფასოს ამ შემთხვევაში. ჩვენ ამას არ ვითვალისწინებთ ან ნაკლებად ვითვალისწინებთ. ჩვენ გვაქვს ძალიან კაფიო პრინციპები შეფასებისა და ჩვენი ვალდებულება არის რომ ამ პრინციპების მიხედვით შეაფასოთ ესა თუ ის სკოლა. აქ რაც მე მოგახსენეთ და კიდე 2 და 3 ამბენი, მაგალითად ის რომ თელქონებას ყადაღა აქვს დადებული ამ სკოლის. მაგალითად ის რომ ჟურნალში შეტანილია მოსწავლე რომელიც არ სწავლობს ამ სკოლაში. მეორე მხრივ რომელიც სწავლობს ის არ არის შეტანილი ჟურნალში. ეს სრულიად გაუგებარი ამბავი. არსებობს ხელშეკრულებები დადებული მასწავლებლებთან, მათ შორის ხანგრძლივი ხელშეკრულებები, მაგალითად 5 წლიანი. და ეს მასწავლებლები სკოლაში უკვე აღარ ასწავლიან. აი ეს დარღვევები თქვათ, აი ახლა რაც ბოლოს თქვით, თუნდაც მსგავსი დარღვევები სხვა სკოლებში არ გვხვდება, ბატონგია? აი მე მესმის თქვენი შეკითხვის კონტექსტის და ქვეტექსტით, სამთო პირდაპირ პასუხობთ. რასაკვირველია, დარღვევების გარეშე ჩვენ არ გაგვიხვილოს პრაქტიკულად არც ერთი სკოლის საკითხი. მეტნაკლებად მცირე დარღვევები თუ საშუალო დარღვევები ყველა სკოლაში არის, მაგრამ სწორედ იმიტომ ეს საბჭო არ არის მოწოდებული რაღაც რეპრესიებისთვის და ასეთი ამბებისათვის, ჩვენ მათ ვაძლევთ შესაძლებლობას დროსაც რომ გამოასწორონ ეს ამბები. მაგრამ ის რაც მოხდა დემირელის სახელობის კოლეჯში, ამის გამოსწორება უკვე პრინციპულად არის შეუძლებელი ამბავი. ამიტომაც ჩვენ მივიღეთ ის გააცხადება სხვათაშორის ერთსულოვნად ყველამ, რაც მივიღეთ. თუმცა გიდასტურებთ, რომ არც ერთი ჩვენგანი საამისოდ განწყობილი არ ყოფილა, როდესაც იქ მიდიოდა. ეხლა აპელირებენ იმაზე, რომ თქვა სკოლა წარმატებულია და ასე შემდეგ, რომ წარმატებული მოსწავლეები ხავს, გიდასტურებთ, რომ ნამდვილად ხავს, წუხვართ ჩვენ სამის გამო, რასაც გააცხადება იქნა მიღებული, მაგრამ პრაქტიკულად ეს გადაწყვეტილება მიღებული არის პირდაპირ რო გითხრათ სკოლის ადმინისტრაციის ძალიან დიდი მონდომების შედეგად. მეორე მხრივ ისიც უნდა გითხრათ ვახო, რომ თლათ ყველაზე წარმატებული სკოლაც რომ იყოს საქართველოში დემირელის კოლეჯი, არც ერთ თუნდაც ყველაზე წარმატებულ სკოლას ეს წარმატება უფლებას ვერ მისცემს და ვერც პრივილეგიას მისცემს იმისას, რომ ქართული კანონები აუჩატა. ერთი საკითხი არის მნიშვნელოვანი ასევე და ამაზეც უნდა გკითხოთ აუცილებლად. თქვენ იცით, რომ ძალიან გრძნობიარე თემაა ეს, გამომდინარე იქიდან, რომ ამ სკოლის მართ მენეჯერი ახლა პატიმრობაშია და ძალიან დიდი ხმაური მოყვა ამ ამბავს, იცით რომ ექსტრადიციის საკითხი დგას. მაინტერესებს, რა პერიოდს ეხება ეს დოკუმენტაცია, რომელიც თქვენ შეისწავლეთ? ეს არის ბოლო პერიოდის, თქვათ ბოლო ერთი წლის, თუ არის წინა პერიოდისაც?
ეცით რა არის, ექსპერტები სწავლობენ განვლილი პერიოდის მასალებს და სწავლობენ რაღაცა განაცხადებსაც, რასაკვირველია, როგორ აპირებს სკოლა, რომ განაგრძოს თავისი საქმიანობა. ამას სწავლობენ, იმიტომ რომ წინა ავტორიზაცია იყო 5 წლიანი, ახლა შეიცვალა ესა და ავტორიზაციას ვინც მიიღებს 6 წლის განმავლობაში ექნება უფლება, რომ განახორციელოს სასწავლო დაგრძელებითი პროცესი. აი შემიძლია გითხრათ ამასთან დაკავშირებით. კარგი, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ეს გიამურღულია იყო, ის ავტორიზაციის საბჭოს წევრია. ახლა ჩვენ უკვე ჩაგვერთვება ხათუნა სამნიძე, რესპუბლიკური პარტია.